11 თებერვალს ასპინძის საბავშვო ბაღებში მიყვანილი შვილები მშობლებმა უკან სახლში წაიყვანეს. მათი ნაწილი ამბობს, რომ ბაღი დაკეტილი დახვდათ, რატომ ან როდემდე შეწყდა ბაღებში სწავლა მათთვის არავის უთქვამს. ბავშვი დამყავდა ბაღში, გუშინ არ ყოფილვართ ბაღში, დღეს რომ მივედით, ბაღი დაკეტილი იყო. ორი ბავშვის ერთად ძალიან მიჭირს, ვიწროთ ცხოვრობ, ძალიან მიჭირს ორი ბავშვის ერთად მოვლა. მეორეც მივიყვანო მეთქი და ბაღი დაიკეტა უკვე. მეორე არა, უკვე ერთიც პრობლემა შემიქუნა იმისთვის, რომ ბაღი დაიკეტა. საბავშვო ბაღების გაერთიანების ყოფილი მენეჯერი მაია სანდოძე შეფერხებას რამდენიმე მიზეზით ხსნის. გუშინ ვიმუშავეთ, დღეიდან შევჩერდით. დაახლოებით ალბათ ეს პროცესი, შეჩერების პროცესი, ცვენახევარი ორი თვის განმავლობაში შეიძლება გაგრძელდეს, რადგან მშობლებს აქვთ პრობლემები, ძალიან ბევრი მშობელი მუშაობს, დამტოვებელი არ აყავთ, ძიძების აყვანა არ შეუძლიათ და ამიტომ აი ესეთი მშობლები, რომლებსაც პრობლემები აქვთ, ის მშობლების შვილები გადანაწილდებიან პირველი ბაღის შენობაში. ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ამბობენ, რომ სწავლის შეწყვეტა რეაბილიტაციას უკავშირდება. სამუშაოები, რომ არ შეფერხდეს, აღსაზრდელებს ერთ ბაღში გადაიყვანენ. მეორე ბაღში კი რემონტი დაიწყება. ხუთი თვე უნდა ერთ ბაღს, ხუთი თვე მეორეს. მოლაპარაკებებზე როცა მივდიოდით, თვითონ სოფლიო ბანკს ჰქონდა ასეთი პირობა, რომ იმ შემთხვევაში დაფინანსდებოდა, თუ სწავლის პროცესი არ შეწყდებოდა და ბაღის თანამშრომლებს, ამოცდელებს, მენეჯერებს და სხვადასხვა დამხმარე თანაშემწეებს არ ექნებოდათ ხელფასზე პრობლემა და ასე თუ ისე შესაძლებელი იქნებოდა ერთ-ერთ ბაღში პროცესის გაგრძელება. დღესდღეობით ჩვენ ტენდერი საკვებზე აღარ ჩავატარეთ და ეს ერთი კვირა ამიტომაც შევწყვიტეთ ბაღებში პროცესი, რომ ერთი ბაღიდან მეორე ბაღში უნდა გადმოვიტანოთ ინვენტარი. ასპინძის მუნიციპალიტეტის გამგეობაში გვარწმუნებენ, რომ ბაღებში სწავლა სამშაბათიდან განახლდება.